კვერცხებში დავემატა ყველაზე ტრენდული Stranger Things-ის სათამაშოები. ერთი სული მაქვს, როდის გავხსნი და ვნახავ შიგნით რომელი პერსონაჟები დევს. პირველი ბუზ-კვერცხი! ვაიმე, რა საყვარელია, რამხელა თავი აქვს? პირველი პერსონაჟი ამომივიდა სტივი. დაწერეთ კომენტარებში ვის გიყვართ სტივი. მეორე ბუზ-კვერცხი! ვაიმე! ვაიმე! თუ არ მეშლება, ეს არის ნენსი. ან ჯოზი. დაიცახა, კარგად შევხედო. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ნენსი. შეხედეთ, როგორი ლამაზია, რამხელა თავი აქვს და როგორი პატარა ტანი აქვს. ძალიან უხდება, ძალიან მომწონს. კომენტარებში დაწერეთ, ვის გიყვართ ჩემნაირად ნენსი. ასე გამოიყურება ულამაზესი ნენსი ახლოდან. ვაიმე, ჩემი ყველაზე საყვარელი პერსონაჟი! ვაიმე, როგორ მიყვარს ხალხო, თქვენ ვერ წარმოიდგენთ ეს პერსონაჟი. ეს არის Eleven. კომენტარებში დაწერეთ, ვის გიყვართ ჩემნაირად Eleven-ი. ვაიმე! ამ პერსონაჟმა სერიალის ყურების დროს ისე შემაშინა, რომ გული გამისკდა კინაღამ. დაწერეთ თქვენც თუ შეგეშინდათ ჩემნაირად. სერიალში კი არის საშიში, მაგრამ როცა სათამაშოა ძალიან საყვარელია. ახლა გავხსნათ დანარჩენი ბუზ-კვერცხები, თუმცა სანამ გავხსნი, მინდა გითხრათ, რომ Stranger Things-ის ყველა პერსონაჟი ამოდის გოგოს ბუზ-კვერცხებშიც და ბიჭის ბუზ-კვერცხებშიც. პირველი ამოვიდა ხუჭუჭა თმიანი დასტინი, რომელიც ყველას უყვარს. მეორე ამოვიდა ჯონათანი ფოტოაპარატით ხელში. მესამე ამოვიდა დოქტორ მარტინ ბრენერი. ხოლო საბოლოო პერსონაჟის სახელი უნდა გამოიცნოთ და დაგვიწეროთ კომენტარებში. როგორც ხედავთ, ბუზ-კვერცხებში ამოდის Stranger Things-ის რვა პერსონაჟი, ასე რომ ვინც პირველი შეაგროვებთ კოლექციას, გადაუღეთ სურათი და გამოგვიგზავნეთ.